გამარჯობათ. დღევანდელ ლექციაზე ჩვენ განვიხილავთ საკითხს ინდივიდუალური ქცევის შესახებ. ლექცია საშუალებას მოგცემთ შეისწავლოთ თუ რა არის ორგანიზაციაში პიროვნების ქცევის საფუძვლები. განსაზღვროთ თუ რა წვლილი აქვთ ინტელექტუალურ შესაძლებლობას სამუშაოს შესრულებაში, როგორ მოქმედებს სამუშაო გარემოზე მომსახურე პერსონალის სამსახურისადმი დამოკიდებულება, როგორ სწავლობენ ადამიანები ქცევას და რა უნდა გააკეთოს მენეჯმენტმა მათი ქცევის ჩამოყალიბებისათვის. ამ თავში ასევე განსაკუთრებით გამახვილდება ყურადღება კონკრეტულ დამოკიდებულებებზე, ანუ სამუშაოთი კმაყოფილებაზე. სამუშაოთი კმაყოფილება, რომელიც ორგანიზაციული ქცევისათვის მეტად მნიშვნელოვანი საკითხია. ასევე განსაზღვრავთ, რა გავლენას ახდენს სამუშაო გარემოზე დასაქმებულების სამუშაოთი კმაყოფილება თუ უკმაყოფილება. ამასთან დაკავშირებით ლექციაში განხილული იქნება საკითხები შესაძლებლობასა და სამუშაოს შესრულებას შორის ურთიერთობის შესახებ. დიახ, დამოკიდებულების სამი კომპონენტის შეპირისპირებას მოვახდენთ. სამუშაოთი კმაყოფილებასა და სამუშაოსადმი სხვა დამოკიდებულებებს შორის მსგავსებასა და განსხვავებებზე ვისაუბრებთ. სამსახურით კმაყოფილების შედეგებსა და მიზეზებზე გვექნება მსჯელობა და გავარკვევთ იმას, თუ როგორ შეიძლება ჩამოყალიბდეს სხვა ადამიანების ქცევა და დავახასიათებთ სტიმულებს. პირველი საკითხი, როგორც აღვნიშნეთ ლექციაში, ეს არის შესაძლებლობასა და სამუშაოს შესრულებას შორის ურთიერთობის ახსნა. პიროვნების შესაძლებლობა შეასრულოს სხვადასხვა დავალება უნარი ეწოდება. ეს არის შეფასება იმისა, თუ მოცემულ დროს რისი გაკეთება შეუძლია ადამიანს. მენეჯერებს ნაკლებად აინტერესებთ, განსხვავდება თუ არა ადამიანები ერთმანეთისაგან უნარის მიხედვით. მენეჯერებს ის უფრო აინტერესებთ, გაიგონ, თუ როგორ განსხვავდებიან ისინი ერთმანეთისაგან ამ უნარების მიხედვით. ამ ცოდნას კი პერსონალის მიერ სამუშაოს კარგად შესრულების ალბათობის ზრდისათვის იყენებენ. საერთოდ სამუშაოს შესრულებისას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ინტელექტუალურ უნარს, რომელიც მოიცავს გონებრივ ქმედებას, ფიქრს, აზროვნებასა და პრობლემის გადაჭრას. ნებისმიერი ტიპის სამსახურში სამუშაოს შესრულების პროგნოზირებისათვის, ეს ყველაფერი საუკეთესო საშუალებას წარმოადგენს. რა თქმა უნდა, სხვადასხვა სამუშაო ინდივიდისაგან განსხვავებულ ინტელექტუალურ შესაძლებლობას და განსხვავებულ მათ მიერ ამ შესაძლებლობების განსხვავებულ გამოყენებას მოითხოვს. რამდენადაც რაც უფრო რთულია სამუშაო, მით მეტი ინტელექტია საჭირო მისი წარმატებით შესრულებისათვის. გონიერი და ჭკვიანი ადამიანები სამუშაოს უფრო სწრაფად უღებენ ალღოს, ადვილად ეგუებიან ახალ გარემოს და კარგ გადაწყვეტილებებსაც იღებენ, რაც მათი სამუშაოს ხარისხს აუმჯობესებს. მართალია, ინტელექტი ადამიანს სამუშაოდ კარგად შესრულებაში ეხმარება, მაგრამ როგორადაც არ უნდა გასაკვირი იყოს, მას არ შეუძლია ის სამუშაოთი ბედნიერი ან კმაყოფილი გახადოს. ამდენად, შეიძლება ვთქვათ ასეთი რამეთ, რომ ინტელექტსა და სამუშაოთი კმაყოფილებას შორის კორელაცია თითქმის ნულის ტოლია. რატომ უნდა იყოს ეს კორელაცია ასეთი არათუ მცირე, არამედ თითქმის არ არსებობდეს? შეგვიძლია ჩვენ დავადასტუროთ სხვადასხვა გამოკვლევებით, რომლებმაც აჩვენა, რომ გონიერ და ჭკვიან ადამიანებს საინტერესო სამუშაო შეიძლება ჰქონდეთ და კარგადაც ასრულებდნენ მას, მაგრამ ისინი უფრო კრიტიკულად აფასებენ თავიანთ სამუშაო პირობებს,
და კიდევ უფრო უკეთესზე ფიქრობენ. ეხლა განსაზღვროთ, თუ როგორია დამოკიდებულება, ანუ კავშირი უნარსა და სამუშაო შესრულებას შორის. თუ მენეჯერი ყურადღებას მხოლოდ დაქირავებულის შესაძლებლობაზე ან იმ უნარებზე გაამახვილებს, რასაც სამსახური ამ დაქირავებულისაგან მოითხოვს, ყურადღების მიღმა დარჩება მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ დაქირავებულის მიერ სამუშაო შესრულება მხოლოდ აი ამ ორის, რაც აღნიშნეთ, უკვე ურთიერთდამოკიდებულებაზე არის დაკავშირებული. ამდენად, დაქირავებულის სამუშაო შესრულების დონე მხოლოდ მაშინ გაიზრდება, როდესაც თვითონ და მისი თანამდებობა ერთმანეთს შეესაბამება. ამას ჩვენ სამსახურისა და უნარის კარგ შესაბამისობას ვუწოდებთ. თუ ეს შესაბამისობა სუსტია, ესე იგი დაქირავებულ საჭირო შესაძლებლობები, ანუ იგივე უნარი არ გააჩნია, ის ალბათ სამუშაოს ვერ შეასრულებს. თუ კი დავიქირავებთ მაგალითად ტექსტის ამკრებს და ამ დროს ის ვერ აკმაყოფილებს საწყის მოთხოვნებსაც კი, რაც ბეჭდავს ამ შემთხვევაში მოეთხოვება, სამუშაოსადმი მისი დადებითი დამოკიდებულების ან მოტივირებულობის მიუხედავად, მაინც ვერ შეასრულებს სამუშაოს კარგად. როცა დაქირავებულის უნარი სამუშაოს მოთხოვნებს აღემატება, ამ შემთხვევაში შესაძლებელია, რომ მენეჯმენტმა დაქირავებულს მეტიც კი გადაუხადოს. ეხლა გავსაზღვროთ უშუალოდ დამოკიდებულებები. დამოკიდებულებები დადებითი იქნება თუ უარყოფითი, საგნების, ხალხის და მოვლენების შეფასებითი მტკიცებულებებია. ისინი გვიჩვენებს, რას გრძნობს ერთი ადამიანი მეორის მიმართ. დამოკიდებულებების სრულყოფილად გასაგება საჭიროა მისი ძირითადი თვისებების გააზრება. რაში მდგომარეობს ეს თვისებები? ეს არის შემდეგნაირად ეს შეიძლება ჩამოვაყალიბოთ. ანუ პირველი, რა არის დამოკიდებულების ძირითადი კომპონენტები? შემდეგ, რამდენად თანმიმდევრულია დამოკიდებულებები? ქცევა ყოველთვის გამომდინარეობს თუ არა დამოკიდებულებიდან და რა არის სამსახურის ძირითადი, ანუ სამსახურეობრივი ძირითადი დამოკიდებულებები. არსებობს საერთოდ დამოკიდებულებების სამი ძირითადი კომპონენტი. ეს არის შემეცნება, ანუ რას ფიქრობს ადამიანი მეორე ადამიანზე, საგანზე თუ მოვლენაზე. ეს კომპონენტი ხშირად გამოხატულია შეფასებითი წინადადებით და იგი ნიადაგს ამზადებს დამოკიდებულების შემდეგი კომპონენტისათვის. შეიძლება ვთქვათ, ნაყინი ცივია. ეს არის ჩვეულებრივი კოგნიტური წინადადება. რითაც გამოვხატეთ ის, რომ ნაყინი ცივია და შეიძლება ისშვენა რაღაც შემდეგში ციცხეში ან რაღაც შემთხვევაში გამოვიყენოთ. ამას მოყვება მეორე აფექტი. აფექტი დამოკიდებულების ემოციური ან გრძნობითი სეგმენტია. ის გამოხატავს, თუ რას ვგრძნობთ ჩვენ ადამიანის, საგნის ან მოვლენის მიმართ. ეს კომპონენტი ეფუძნება და აძლიერებს შემეცნებით კომპონენტს. ფაქტობრივად, ეს ორი კომპონენტი არის ერთმანეთისაგან განუყოფელი. ჩვენ აღვნიშნეთ მაგალითი, ნაყინი ცივია. ამასთან ერთად შეიძლება ვთქვათ უკვე ჩვენ, მე მიყვარს ნაყინი ცხელ ამინდში. აი ეს უკვე არის მე მიყვარს აფექტური წინადადება. ამას მოყვება მესამე ქცევა, რომელიც არის განზრახვა ვინმეს ან რამეს მიმართ კონდეს კონკრეტული ქცევა, განვახორციელოთ კონკრეტული ქცევა. და ვამბობ, ცხელა მივდივარ მაღაზიაში, რომ ბევრი ნაყინი ვიყიდო. ეს გამოხატავს უკვე ქცევას ადამიანის ნაყინისადმი დამოკიდებულებიდან გამომდინარე.
ამ სამივე კომპონენტის შემეცნების, ემოციისა და ქცევისაგან შედგენილი დამოკიდებულებების განხილვა გვეხმარება უკეთესად გავიაზროთ სირთულე ამ პროცესისა და ქცევასა და დამოკიდებულებას შორის პოტენციური ურთიერთობა დავინახოთ. თუმცა ხშირად ვფიქრობთ, რომ შემეცნება იწვევს აფექტს, რომელიც თავის მხრივ შემდეგ ქცევის მიზეზია, მაგრამ რეალურად ამ სამი კომპონენტის ერთმანეთისაგან გამოყოფა ძალიან ძნელია. ეხლა გავსაუბროთ, რამდენად თანმიმდევრული არის დამოკიდებულებები. მართალია, დამოკიდებულებები მიზეშედეგობრივია საერთოდ, მაგრამ ლეონ ვესტინგერმა აღმოაჩინა, რომ დამოკიდებულებებს მოსდევს ქცევა. ის ამტკიცებდა, რომ ადამიანები მართალია ცვლიან თავიანთ ნათქვამს, მაგრამ ის არ ეწინააღმდეგება მათ მოქმედებას. ფესტინგერი უბრალოდ სიტუაცია, სადაც დამოკიდებულებებს მოსდევს ქცევა, უწოდებდა შემეცნების დისონანსს. მისი თეორიის მიხედვით, დისონანსი ადამიანის ნათქვამს და მის ქმედებას შორის არაკომფორტულობას ქმნის და ამდენად ისინი ეცდებიან ნებისმიერი გზით შეამცირონ ეს დისკომფორტი. ეს გზა რა შეიძლება იყოს? ეს შეიძლება იყოს დამოკიდებულებების ან ქცევის შეცვლა, რომლის საფუძველზე შესაძლებელია მოხდეს დისკომფორტის შემდგომ შემცირება. ნებისმიერი შეუსაბამობა, რომელიც ადამიანმა შეიძლება დაინახოს ორ ან მეტ დამოკიდებულებას, ან დამოკიდებულებასა და ქცევას შორის, აი ეს შეიძლება ახსნათ როგორც შემეცნებითი დისონანსი. ფესტინგერი ვარაუდობს, რომ დისონანსის შემცირების სურვილს სამი დამოკიდებულება განსაზღვრავს. ეს არის უპირველეს ყოვლისა მნიშვნელობა. როდესაც დისონანსის შემქმნელი ელემენტების მნიშვნელობა ცვლის ზეწოლის დონეს, რაც მეტია მნიშვნელობა, მით მეტია ზეწოლა იმისათვის, რომ არ მოფხრათ დისონანსი. შემდეგ ზეგავლენის ხარისხი. ინდივიდების რწმენით იმ ზეგავლენის ხარისხი, რომელსაც ისინი ელემენტებზე ახდენენ, გავლენას იმაზეც მოახდენს, როგორი რეაქცია ექნებათ მათ დისონანსზე. თუ დისონანსი იწვევს ის, რასაც ინდივიდი ვერ აკონტროლებს, დისონანსის შემცირების მცდელობა ნაკლები იქნება. და ჯილდოები შესაძლოა დისონანსს იწვევდნენ, არის ასეთი შემთხვევა, ისინი ასევე გავლენას მოახდენენ იმაზე, რამდენად არიან ადამიანები მოტივირებულები შეამცირონ დისონანსი. თუ კი ადამიანს კარგი ჯილდო აქვს დისონანსში ცხოვრებისათვის, ისინი ნაკლებად ცდილობენ დისონანსის შემცირებას. მაგალითისათვის ესეთი გამონათქვამი, რომ მე სახლში უნდა ვიყო, ჯობდა რომ სახლში ვიყო, მაგრამ სამსახურში ბევრი საქმე მაქვს. თანაც იქ სამსახურში ესე იგი ხელფას საკმაოდ კარგად მიხდიან. ამდენად არ შემიძლია მივატოვო სამსახური. და ეს კიდევ მაძლევს საშუალებას, რომ ჩემი შვილები კერძო სკოლაში ვატარო. აი ამ შემთხვევაში ჯილდო განაპირობებს იმას, რომ უკვე ნაკლებად ეცდება ადამიანი დისონანსის შემცირებას. ეხლა ვთქვათ, ყოველთვის გამომდინარეობს თუ არა ქცევა დამოკიდებულებისაგან. შესაბამისად არის ესე მიჩნეული, რომ დამოკიდებულებების შესახებ ესე იგი კვლევების გამოყენებით შეიძლება ვთქვათ ჩვენ, რომ დამოკიდებულებებსა და ქცევას შორის მიზეშედეგობრივი კავშირი არსებობს. რაც ნიშნავს ეს მიზეშედეგობრივი კავშირი? ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანთა დამოკიდებულებები განსაზღვრავს მათ ქმედებას. მიღებულია საყოველთაოდ არის მიღებული აზრი, რომელიც მხარს უჭერს ამ კავშირს და განსაკუთრებით ჩვენ თუ გამოვიყენებთ გასული საუკუნის 60-იან წლებში ჩატარებულ კვლევებს, დავინახავთ, რომ
დამოკიდებულებებსა და ქცევას შორის ასეთი ურთიერთობა მათ მიერ ეჭვქვეშ არის დაყენებული. ამ კვლევებიდან გამომდინარე, დამოკიდებულებები არ არის დაკავშირებული ქცევასთან. ან უკეთეს შემთხვევაში მათ შორის ძალიან სუსტი კავშირი არსებობს. აღნიშნულის მიუხედავად, შედარებით ახალმა გამოკვლევებმა აჩვენა, რომ დამოკიდებულებები შეიძლება მომავალში ქცევის პროგნოზირება გაკეთდეს. და დამტკიცა ფესტინგერის თავდაპირველი აზრის სისტორე, რომლის მიხედვითაც მათ შორის ურთიერთობა შეიძლება გაძლიერდეს, თუ გავითვალისწინებთ მარეგულირებელ ცვლადებს. გავსაუბროთ, თუ რა არის ეს მარეგულირებელი ცვლადები, რომელიც ასეთ კავშირს აწონასწორებს და არეგულირებს. მარეგულირებელი ცვლადები გვიჩვენებს, რომ ადამიანი ყოველთვის არ ცდილობს დისონანსის შემცირებას, მხოლოდ იმიტომ, რომ ეს დისონანსი მათ გამოსცადეს. ამ უახლესმა გამოკვლევებმა აჩვენა, რომ ადამიანის დამოკიდებულების ცოდნა საშუალებას გვაძლევს ვიწინასწარმეტყველოთ ადამიანის მომავალი ქმედება. ფესტინგერის მიხედვით არსებობს მარეგულირებელი ცვლადები, რომლებიც გავლენას ახდენს დამოკიდებულებაზე და შესაძლებელს ხდის ქცევის ზუსტი პროგნოზირების გაკეთებისათვის. დამოკიდებულებასა და ქცევას შორის ურთიერთობის ყველაზე ძლიერი მარეგულირებლები არის დამოკიდებულების მნიშვნელობა, ანუ მნიშვნელოვანი დამოკიდებულებები ასახავს ფუნდამენტურ ფასეულობებს, პიროვნების ინტერესს, ის დამოკიდებულებები, რომლებიც ადამიანებს მნიშვნელოვნად მიაჩნიათ ქცევასთან, ძალიან ძლიერად არის დაკავშირებული. შემდეგი ესეთი ურთიერთობის მარეგულირებლად შეიძლება დავასახელოთ კონკრეტულობა. რაც უფრო კონკრეტული არის დამოკიდებულება და ქცევა, მით ძლიერია კავშირი მათ შორის. მაგალითად, თუ ვინმეს კონკრეტულად შეეკითხებით, აპირებს თუ არა მომავალი თვეების განმავლობაში ორგანიზაციაში დარჩენას. უფრო მეტ ალბათობით გააკეთებთ პროგნოზს მისი სამსახურიდან წასვლის შესახებ, ვიდრე მაშინ თუ ვკითხავთ, რამდენად კმაყოფილია იგი თავისი ხელფასით. შემდეგი ცვლადი შეიძლება ვთქვათ ხელმისაწვდომობა, რაც უფრო მეტად ადვილად არის დასამახსოვრებელი დამოკიდებულება, მით უფრო შესაძლებელია ქცევის პროგნოზირება. რაც უფრო ხშირად ლაპარაკობს ადამიანი თავის დამოკიდებულებაზე რაიმეს მიმართ, მით მეტია ალბათობა, რომ ამ დამოკიდებულებას უფრო დაიმახსოვრებს და შესაბამისად ჩამოაყალიბებს იგი თავის ქცევას. სოციალური ზეგავლენა შემდეგი ცვლადი. დამოკიდებულებასა და ქცევას შორის განსხვავების წარმოქმნის ალბათობა მეტია, როცა სოციალური გარემო განსაკუთრებული ძალით ახდენს გავლენას ქცევაზე. ეს ძირითადად ორგანიზაციებში ქცევისათვის არის ზუსტად დამახასიათებელი. ამით შეიძლება აიხსნას ატომესტრებიან გაერთიანების სასტიკი მოწინააღმდეგე თანამშრომლები გაერთიანების მომხრეთა მიერ მოწყობილ შეკრებებს. შემდეგ და ბოლო შეიძლება ვთქვათ, მარეგულირებელი ცვლადი, უშუალო გამოცდილება. ეს არის ქცევის წინასწარმეტყველება, მაშინ იქნება უფრო ზუსტი, როცა ადამიანს, რომლის ქცევის გამოცნობასაც ჩვენ ვახდენთ, აქვს რაიმე გამოცდილება ამ სიტუაციასთან მიმართებაში. აი ესეთი არის ცვლადები და ცოტა შევისვეთოთ შემდეგი საკითხზე გადასვლამდე.